ეს ფოტორეპორტაჟი ყვება ტრანსგენდერი ქალის კესარია აბრამიძეს დაკრძალვის ამბავს, რომელიც მალევე მოკლეს მას შემდეგ, რაც ხელისუფლებამ მიიღო არაჰუმანური კანონი, რომელიც ზღუდავდა LGBT თემის უფლებებს და საერთოდ მათ არსებობას პრინციპში კრძალავს. ეს მთელი სიმძიმე და ამავე დროს სიმამაცეც ჩემი აზრით ჩანს ქვიარ თემის ამ ფოტოში. ორივე ფოტო და ორივე ამბავი, რაც ჩემს გარდა იყო კიდევ ამ ნომინაციაში ფინალისტებში, ძალიან აქტუალური, ძალიან მნიშვნელოვანია და იმ პრობლემას ასახავს, რაც დღეს ჩვენს გარშემო ხდება. მუშაობ იმიტომ, რომ მაქვს იმედი, მოტივაცია და სურვილიც, რომ ის გარემო, სადაც ვცხოვრობ, უკეთესობისკენ შევცვალო და ვისაც რა შეგვიძლია იმ ფორმით და იმ ხერხებით ვაკეთებ. და ეს პატარ-პატარა გამარჯვებები თუ პრიზები ძალიან დიდი მოტივაცია არის, მაინც ადამიანური თვალსაზრისით გინდა არ გინდა ძალიან გიხარია და მისთვის ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს.